სიტყვა გადავცე ბატონ სიმონ ნოზაძეს და მოვიწვიო ტრიბუნასთან. მოგესალმებით ბატონებო, მე სიამოვნებით მივიღე საჩუქრათეს სიგნი და გითხარი კიდევაც ბატონს თემურს, რომ რა კიღა მაჩუქე მე ამ წიგს პირნათლად წავიკითხავთ, ხო, ისევ როგორც მისი წინა წიგნი წავიკითხე და ნუ მე სიმართლე გითხრათ ბატონო თემურ, ველოდი ცოტა იუმორით სავსე წიგნი იქნებოდა აი წინა წიგნის მსგავსად და საკმაოდ დამაფიქრებელი აღმოჩნდა. ციგნი თვითონ სათაურიც კენჭები თირკმელში უკვე თავიდანვე ერთგვარ ინტრიგას გვთავაზობს და აი გმირის მიმართ უკვე ჯერ კიდევ გაუცნობელი გმირის მიმართ ერთგვარი სიმპათიით გაგაცხობს ადამიანს. მე ვერ გეტყვით ყველაფერი სწორად დავინახე თუ არა, მე ჩემს აქ კოლეგებს და ჩემს ახლობლებს ნაცნობებს მოგმართავთ, მე არა ვარ პროფესიონალი ფილოლოგი და შეიძლება ყველაფერი სწორად ვერ დავინახე, მაგრამ გულწრფელი იქნება ჩემი ნათქვამი. ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი დანახულია და წიგნიც ისეთია, რომ ფიქრისათვის, განჯისათვის ძალიან ბევრ დროს გვიტოვებს და ადგილსაც გვიტოვებს. ჩემი აზრით თვითონ საუბრის მანერა ძალიან თავისებურია ბატონო თემურ და თავიდანვე გვეუბნები, რომ ის რაც მე დამემართა აქ მონიშნული მაქვს, მაგრამ ყველაფრის საკითხვას ახლა ალბათ ას გამართლება არ აქვს, როდესაც წაიკითხავენ ამ წიგს, ვისაც არ წაუკითხავს, მიხვდება მე რასაც ვამბობს, რომ ის რაც მე დამემართა წერის დროს, ეს თქვენს დაგემართებათო, აი წინდა უკან დავიწყებდი ცირბილს ამ ნაწარმოებში, მე მხოლოდ ერთხელ დავბრუნდი, როდესაც აი ლაგაში ელაპარაკება იმ გზავს და ეუბნება იმ დინარე უნდა გადაიარო, იქ სიკვდილზეა საუბარი, საოცარი საუბარი ამ სიკვდილზე და ბევრი ვიგრძნობთ ალბათ ბეჭებზე იმ სუსხს, რომელსაც თქვენ იქ აღწერთ, როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა, რომ ეს მდინარე წყალთხელი მდინარე, მაგრამ აუცილებლად გადასალახავი მდინარე გადავლახოთ. მე ამგვარი სტილი ჩემი აზრით ახლა, ნუ ბატონო ჩემი აზრით, აქ ფილოლოგების და ჟურნალისტების ბევრი გზანდებით ქართული ლიტერატურის კარგად ცოდნა, ეს ქართულ ჰაგიოგრაფიაში ცნობილი მეთოდი იყო, ასეთი მეთოდი, და გარდა ამისა ბწინვალე ნიმუშია ოსტატი და მარგარიტა, ხო, და ეს თქვენი ნაწარმოები ძალიან ეხმიანებას 2700 წლის წინ მომხდარი ამბები დღევანდელობაში გადმოტანილი და საოცარი თხრობა შიოსენითაც და შიო საერთოდ გთავაზობს, შიოსენით თქვენ გთავაზობთ ბატონო თემურ სოფლიოს კაცობრიობის ნააზრევის რეტროსპექტივას გთავაზობთ. ხარგა წეღან არ ვიცი აღნიშნე თუ არა, მაგრამ ხარგა მართლაიოლი გასაგებია ნაწარმოების, აი ძალიან რთულია სწორედ იმ ლაბირინთებში დანახვა იმ ჭეშმარიტების. თქვენ ამას ცდილობთ სწორედ იმის გამოტანას ჩვენ სააშკარავოზე, რაც რომელიც ტერმინით ცნობიერება შეიძლება გადმოვცეთ. მე მგონია, რომ ეს ყველაფერი თქვენ გამოგივიდათ. გამოგივიდათ იმიტომ, რომ წეღან როგორც მახსოვს აქ ჩემს წინა გამოსვლელმაც აღნიშნა, აქ ძალიან ბევრ ამაზე ჩაგაფიქრებს ეს ნაწარმოები და მთლიანად ჩემი აზრით კენჭები თირკმელში მაინც ეთიკურ ზნეობრივი ნაწარმოებია და აშკარა ჩანს, რომ სიკეთეს, სიყვარულს, ერთგვა საიდუმლოებას წარმოადგენს და სიკეთის კეთებას ყოველთვის წინააღმდეგობა ახლავს თან. თქვენაც სიკეთეს რა თქმა უნდა ცდილობთ გააკეთოთ, მაგრამ წინააღმდეგობა ერთი შეხედვით თითქოს დაუძლეველი წინააღმდეგობა ხდება, გადაეყრება თან და ჩემთვის გასაკვირი ის არის, რომ ნანას ხელით ამ უკიდურესად სიყვარულით სავსე ქალბატონის ხელით რატომღაც აი ისეთი ქმედება იქნა ჩადენილი, რომელიც საბედისწერო აღმოჩნდა, გაგასთვის კეისი დაიმალა და იმ კეისის გამო იმ კეისმა იმ სხვერპლა დაფარული, დამალულმა კეისმა იმ სხვერპლა შემდეგ გაგა. არ ვიცი, ახლა ამ ყველაფერს მე ერთი ადამიანი ასე ერთი წაკითხვით შეიძლება ყველაფერი ვერ ამოხსნას ადამიანმა, თუ ვინმე ამოხსნის ეს ძალიან კარგია და თუ ვერ ამოხსნით კიდევ უფრო უკეთესია, რომ ჯელობისათვის, ფანტაზიისათვის გაცილებით მეტი ადგილი რჩება. ბევრი რამე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამე არის მოსაწონი, თავიდან რთული, მაგრამ მშვენიერია მაგალითად მეტაფორული აზროვნებები,
ჩვენიერ მაგალითად ამას წავიკითხავ, იმიტომ ძნელია ზეპირად ამის დამასწორება, თავზე ხრულიო ჩამოშლილი მთები იმ დღის გარდაცვალებას გლოვობენ. მე ძალიან მომეწონა ჩემო ბატონო თემურ, ანდა ნიავის წყალზე წამოწოლა ძალიან მოსაწოლია. მე აქ წავიკითხავ, მთვარეზე ლაპარაკო, თქვენ ძალიან კარგად ამას ვერ დავიმახსოვრდები, დიზეპირად მე მოვინიშნე ეს ყველაფერი და აი მშვენიერია, მე აგერ ჩვენს მსმენელებს აქ ვინც გვისმენს ვეტყვი, მთვარე ისე გახლართული იყო ფიჭვებში, რომ მიდუმალი ნათებით გადავსებულ სახეს წიწვები უკაწრავდა. მშვენიერია ესეც და კიდევ ბროწეულზე, თითქოს რა უნდა იყოს ბროწეულზე, მაგრამ ძალიან კარგია ჩემი აზრი და მინდა ესეც წავიკითხო. უეცრად ერთ-ერთ დაბრაწულ ბროწეულს ზისხივი მოხვდა თუ არა, შემთავწილ გული გადაეხლიცა და სისხლის ფერმა მარცვლებმა შემოგანათა. ნუ ძალიან კარგია, ესეც შენივრად დანახულია. მე გითხარით, თავიდანვე წავიკითხე თუ არა, მე ხომ გეუბნებით, ხალისიან მოთხრობას ველოდებოდი და თავიდანვე სერდით აგავსებთ და მე გითხარით, ცოტა სენტიმენტი მომეძალა თქო, როდესაც თქვენ იქ მეყვავილეებთან, ქალბატონებთან ყვავილი იყიდეთ და სასაფლაოზე თქვენ, იმიტომ ალტერ-ეგო აშკარად თქვენ ახართ, რა თქმა უნდა ამას ლაპარაკი გაგას ალტერ-ეგო. ბუნებრივია ყველაფერს საბეცხოვრებაში, რაც გაგიცდიათ, გაგზითაც გივლიათ, ნაწარმოებში იმას არასახავდით, იმიტომ გაუმართლებელი იქნებოდა, მაგრამ სასაფლაოს სცენა მე მგონი თქვენს თავს გადამხდარი ამბავი გაქვთ აღწერილი. ნუ საოცარი, როდესაც გაგა დაიბნევა, აგარ იცის რა გაილაპარაკოს, რას ლაპარაკოს, მეუღლეს რას ელაპარაკება გარდაცვლილ მეუღლეს და მერე შვებას აი ამ სრემში და ტირილში ბოულობს და ნუ იქ მკითხველიც განიცდის ამ ყველაფერს და საერთოდაც ბატონო თემურ, ჩემის აზრით ნაწარმოები წარმატებული მაშინ არის, როდესაც არამარტო ცხოვრობს მკითხველი გმირების ცხოვრებით კითხვის დროს, არამედ სიმპათიასაც რომ იწვევენ გმირები. აშკარად გაგა სიმპათიას იწვევს მკითხველში. ქალბატონი ნანა, ეს პასიური პერსონაჟი, როგორც მე მინდა აღვნიშნო და ალბათ სწორად აღვნიშნავ, რომელიც ბევრ მოქმედ პერსონაჟზე გაცილებით უფრო შთამბეჭდავი და მრავლის მთქმელია. და თვითონ შიო, ჭოტი შიო, ეს შესანიშნავი მიგნება, ასე ვთქვათ, ადამიანის ნააზრების, დაგროვილი სიბძნის გადმოცემისას. ხოლო ყველა სიბძნე მე არ წამიკითხია, ბევრი რა თქმა უნდა იქ ცნობილი მოაზროვნეებია, ნათქვამი ცნობილი მათემატიკოსები, ალბათ თქვენს ყველას ვერ მოიცავდით, მაგრამ რაც არის თანმიმდევრობით გადმოცემული, ეს საუკუნეების მიხედვით, შენიბად გაქვთ ეს მომენტი დაჭერილი და გადმოცემული. რა ვიცით, მე მინდოდა ერთი-ორი შენიშნა მომეცა, მე იქაც გითხარით კითხვის დროს, იმდენად სერიოზულია ნაწარმოები, რომ მარიყო საჭირო ხარკი მოუხადოთ დროს. რა საჭიროა ზოგიერთი ისეთი სიტყვის ხმარება, რომელიც მეუხერხულება, თუნდაც პილოს ეპიზოდი. სხვანაირი სიტყვითაც შეიძლებოდა ამის თქმა. ანდა რაღაც, ნუ ახლა არ მინდა რა, ახლა მცხვენია ზოგიერთი რამის თქმა. და ასარხადონთან დაკავშირებითაც სხვანაირად უნდა გეთქვათ ალბათ ბატონო თემურ. ასარხადონი ეს ვიცით სახელგანთქმული მეფე იყო უძველესი დროისა და მეფე, რომელმაც სავალდებულო სამხედრო სამსახური დააწესა და მთელი კაცობრიობა სწორედ აი წესის მიხედვით იცავს ახლა სამშობლოს, მან ეგრეთ წოდებული რეგულარული ჯარი შექმნა. ბევრი რამაზე შეიძლებოდა ლაპარაკი, მე თქვენ გამავრთხილეთ კატეგორიულად, მე გითხარით 9:30 საათი შემიძლია. ჩემი დაწერილი წავიკითხოთ, გვაქ არავის ხელი არ იგრძნობა, თორემ ვინც წაიკითხავს ის იოლად მიმიხვდება, რომ ეს პირადად ჩემი ნათქვამია. მე შემიძლია გითხრათ, რომ წარმატებულია ნაწარმოები და რატო? რომელიმე გმირმა შეიძლება ზნეობრივი მარცხი განიცადოს, რომელიმე გმირმა შეიძლება ეთიკური გამარჯობა მოიპოვოს. ჩემთვისაც და მკითხველისთვისაც ალბათ უმთავრესია, არ დამარცხდეს მწერალი. და მე მინდა გითხრათ, მიუხედავად სიცოცხლის კრახით დამთავრებისა, არ დამარცხდით თქვენ. თანაც ამბობთ, რატომღაც მიანიშნებთ ის კენჭები იქ რომ დაიყრება, მომწვანო კენჭები, ალბათ აწმყოზია ლაპარაკი, ხომ? და აი ეს ყველაფერი ჩემის აზრით ძალიან კარგათა გაქვთ დანახული, იმიტომ თუ აწმყოს სწორად დავინახავთ, ალბათ მომავალიც ძალიან სწორად იქნება გადაწყვეტილი. მერე წაღანაც გითხარით, სევდა იგრძნობა, სევდა ბატონო თემურ. უიმედობა არ იგრძნობა, მაგრამ სევდა იგრძნობა თქვენ ნაწარმოებში, კონკრეტულად ამ ნაწარმოებში. და მე რას გეუბნებით, ძალიან ლამაზად ასახავთ, როდესაც ამ შემოდგომის ფოთლებს და ქარი დაუბერავს და ენითა უწერელი სილამაზის ფერხულში ჩააბარ. რა ლამაზი გამოთქმა, მე გეუბნებით ჩემი შეფასებით ეს ლამაზი გამოთქმა. და თანაც მე მინდა გითხრათ, რომ ქარისაგან აწრიალებული ფოთლებივით გაფრენილა მწლები და თქვენ ამას გრძნობთ აუცილებლად. შემოდგომა მოგდგომია კართან. ბატონო თემურ, აქ ჩვენი თაობის ხალხი ძალიან ბევრი არიან.
და იქ გალაქტიონის სიტყვები გაქვს მოტანილი. ჩააწყო რიქსი 13 თვია, მაგრამ არც ერთხელ არც 13 ჯერ და არც ერთხელ თავი არ მოვიკლათ. ზამთარი მოდის, მაგრამ ერთი ორი კარგი საქმის გაკეთება ზამთარში შეიძლება. საზოგადოებისთვისაც და ერისთვისაც. ჩემო ბატონო თემურ, მე გისურვებ კიდევ ერთი ორი კარგი საქმე საზოგადოებისთვისაც და ერისთვისაც გაგეკეთებინოს, შეგაძლებინოს უფალმა. გაიხარეთ.